არაფერი წინ არ უდგას აზრის გაზრდას. ისე მშურს, ისე მევასება. აი მაგალითად არ მიწინოთ რა, ქალაქებში შეიძლება ძალიან წინ ვიყოთ რაღაცეებში, თბილისში, რუსთავში. აი ისე მშურს სვანეთის ისეთი ლაპარაკები აქვთ ამ ერთმანეთში. ისეთი გაცვლა აქვთ, მიხვდი, იქ ცეცხლი უწყობს ხელს თუ ბუხარი თუ გარემო თუ კლიმატი თუ არ ვიცი რა გითხრა რა, პროვინციებზე გეუბნები, ისე სულს გადასცემს, ისე გაიგებს მისი შვილი, ისე გააკეთებს, რომ ამის გული არის მომალამეობა, მიხვდი, აი წავა და რაღაცა ცხენით ომში სადღაც, ისე ძველი რაღაცა კაიფების მოტანა ხდება. ანუ რას ვგულისხმობ, რომ ჩვენ სამწუხაროდ ამ გამოძახებების თუ ელექტრონულ ველში თუ მინუსიც ვთქვათ მაგის, თითქოს დავკარგეთ ფაზა ურთიერთობის შვილებთან რა, რომ იცი რა, ფსიქოლოგი მიხედავს, საჭმელს მოუტანს, ცუგა გადაატანინებს იმას, მოფერებას, და შენ არ ხარ. აი შენ მთავარი ვინც არის, ის არ არის. და უსებ ამ სათამაშოებით, რაღაც ცხოვრების სათამაშოებით. ფსიქოლოგი ამას უნდა შენ გიყუროს, შენი ხმა გაიგოს და შენი არა გაიგოს, შენი გაწყენინოს და მიხვდეს, რომ გაწყენინა, მიხვდეს. და შერიგებით ისე უნდა შეამოწმებინო შენი თავი, უნდა მისცე მასალა ჩემ შვილს, რომ იმან აი გაწვალოს ცოტათი, რომ სიმართლე რო ვთქვათ, ყოველი შვილი დედას ხომ ჭამს. ჭამს. პირდაპირი გაგებით. რძეს ხომ უჭამს, სხეულს უჭამს, ჭამს, დედამისს ჭამს. ეს მამა თუ მითიურია და შარავანდედი გვაქვს თავი, კეთილი ვინებოთ და ვიშარავანდედოთ იქ ხო ხდები რა? ჰო და წავედი და ბირჟაზე ვარ მთელი დღე და არც და დედამის ეგრე არ გამო.